და განცხადებაში მოგაც რომ ყველაფერი მოყვანილია, რომელსაც 30 იგი აწერს, მე რა ყოსავას ქუჩაზე მცხოვრები ადამიანი ხარ. არც ამ ჩურიზე არავის არ მოუკლია, თავი არ გადარეულან, არიქა და ხალხი შეწუხებული არის, მიუხედავად იმისა, რომ სხვა არჩევნების წინა პერიოდში, ხელისუფლების 25 ივლისს მიმართებდნენ. 31 ივლისს მოგვივიდა ქალაქის პროკურატურიდან შეტყობინება მცხოვრებლებს, რომ იქნებოდა რეაგირება ამ ფაქტთან დაკავშირებით, რომ აღიძრა სისხლის სამართლის საქმე. და შემჭიდროებულ ვადებში ყოფილიყო მოპოვებული მასალები და დაედო. რა გახდა ხნის განმავლობაში, 4 თვის განმავლობაში ისეთი მასალების მოპოვება და დადება, რის შემდეგ ეს არ შეწყვეტილა და ყოველდღიურად შეუძლებელი ზედება ყველაფერი რაც არის. არც ისგან არ არის რეაგირება მოყარი აღარ არის. ზარეს ქუთაის საქართველოს ქალაქ ქუთაისის მერია, რომელიც მიმართავს საოლქო პროკურატურას, ბატონ ალექსანდრე მინდაშვილს, რომ მოახდინოს ამ ფაქტთან დაკავშირებული რეაგირება. ეს არის მიმართული იმერეთის საქართველოს შინაგან სამინისტროს, იმერეთის ლაჭარაჯის, ჩხუმისა და ქვემო სვანეთის სამხარეო მთავარ სამმართველო მიმართულია, რომელიც ვაცნობებს, რომ რაჭარაჯის ქვემო დაიწყო ამასთან ერთობლივ გაცხადებაზე და რეაგირებისათვის გადაეგზავნა ქალაქის ქალაქ ქუთაისის სამმართველოს. აქვე არის საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს, რაჭარაჯის ქვემო და ქვემო სვანეთის სამხარეო მთავარ სამმართველოს, ქუთაისის საქალაქო სამმართველოს პოლიციის მეორე განყოფილების უფროსის წერილი, რომელიც გვატყობინებს, რომ გამოკითხული იქნა ის მოქალაქეები, ვინც განცხადებაში არიან მოყვანილი და ამის ფაქტთან დაკავშირებით მათ ეცნობა, რომ ქალაქის სამმართველოში დაიწყო გამოძიება და იგინი გააგრძელებენ ამ საქმიანობას. აქვე არის დასავლეთ საქართველოს საქალაქო საოლქო პროკურორის წერილი, რომელიც ქვემდებარეობით მიმართავს ქუთაისის საქალაქო პროკურატურას, რომ შემოსული არის ერთობლივი განცხადება და იქნეს განხილული. აქვე არის ქალაქ ქუთაისის რაიონული პროკურატურის განცხადება, რომელიც ავალებს, რომ აღიძრა სისხლის სამართლის საქმე 254 მუხლით და ავალებს ქუთაისის საქალაქო სამმართველოს, რომ შემჭიდროებულ ვადებში მოახდინოს ყველა საჭირო დოკუმენტაციის მოგროვება. ეს არის 31 ივლისის ივლისით დათარიღებული ესერელა. დღეს არის 17 ნოემბერი. ასე რომ არავითარი შემჭიდროებული კი არა, გაწელილ ვადებშიდაც რო ყოფილიყო, ეს ალბათ მაინც უნდა ყოფილიყო მიღწეული რაღაცა. აქვე არის ის გამოძახებები, საპატრულო პოლიციის 4 გამოძახება, რომელზედაც შედინდი არის შესაბამისი საუთები. შენ მოგიქნა დედის უმოთ. შენ აბოზე. შენ მოგიქნა.
რასაც მაგი იჩემება და რასაც მაგი ქანახობს ახალი კიდე თელ ქუჩას მათო კი არა ერთ ყველა თელ ქუჩას ასე ვიზა თავადო იყავ, ჩაგე, იყავ, აგერ იყავ, აგერ იყავ. აგერ, აგერ იყოს, აგერ. ახლა შეშვლა და შემოსვლა არა. აგერ, არა, აგერ. კიდე ეჩებება სხვას. ან სხვას ეჩებება კიდე. ამოგდამ, თანთან ერთად. აშეული, ავატოფია. თან დამოგდა. აგიე, მაგას გასწის. მე შეიძლება. შეიძლება შეშვლა, შეიძლება თქვენ რაღაცა დაიგეთ. შეიძლება უყვილება შეიძლება თქვენ. და დამოგდა. დაუყვილებაში ვიცად. ანუ ახლა აპირებთ მიმართოთ სასამართლოს, იმიტომ რომ პოლიციაში არაფერი არ გამოვიდა. მიუხედავად რომ იქაც უკვე იმედებია, იმიტომ რომ ხალხში დაიკარგა წმენა, იმისა რომ სულ ერთია, მაინც ვერაფერს მიუღწევთ, იმიტომ რომ მას ფარველობს. საინტერესო არის ვინ ფარველობს და ვინ იცავს. აი საინტერესებს ხალხს, ამის გაგება აინტერესებს.